ჩვენ გვაქვს ხელს საინტერესო დოკუმენტი, გიგავთ ხელში ესეთი დოკუმენტი ენერგო სექტორში მიმართავს პროექტის ხელმძღვანელს, ვინც იყო პროექტის ხელმძღვანელი ამ ბაზის დამპროექტებელი და აქ არის ამ დოკუმენტში, შემდეგ ანუ გაჩვენებთ ჩვენ Facebook-ზეც დავდეთ, ეთერშიც ახლა გადის ეს დოკუმენტი. ანუ პრობლემებს ახსახავს ბათუმის დინამოს ბაზაში პროექტში გათვალისწინებულ პრობლემებს. მე შემიძლია რაღაც მომდენიმე ამონად წაგიკითხოთ. ხარჯსაღებისთვის მიხედვით პროჟექტორული სანათების მკვევა კაბელის ზომა 185 მმ უნდა იყოს, ხოლო შენობაში 120 მმ-ია გათვალისწინებული. შესაბამისად, ანუ ამის დაერთება ვერ მოხდებოდა ვერანაირ შემთხვევაში, ანუ შესაბამისად ესო დასრულებული იყო, ბაზა არ იქნებოდა განახლებული, ესე გამოდის. ეს არ იყო გათვალისწინებული. კი, ესა ეს კანალიზაციის სისტემაზე შეგვიძლია რამოდენიმე ამონარი წაგიკითხოთ. გამარტებაში მითითებულია შენობაში წყლის მკვევაზე ორი სისტემის შემოსვლა, მაგრამ არ არის ნაჩვენები საიდან, საერთოდ არიციან წყალი საიდან უნდა მივიდეს შენობაში. შენობიდან გამომავალი კანალიზაციის და სანიეღვნე მილებზე მიერთების უახლესი ჭაზე დაერთობა ახლომდებარე ტერიტორიაზე ასეთ სისტემას საერთოდ არ არსებობს. ანუ სანიეღვნე სისტემა საერთოდ არ არის. ანუ დაახლოებით არის აეროპორტის ტერიტორიაზე, დაახლოებით ეს არის 5 კილომეტრით მოშორებით. რა ვიცი, ბევრი ისეთი დეტალებია და ჩვენს Facebook გვერდზე ნახავთ, გაიცნობით და მე არ ვიცი თუ იგივე სატენდერო პირობებია და იგივე პირობაა ჩადებული. ალბათ სავარაუდოდ ვერც მომავალი კომპანია, ვინც პირდაპირ მიიქნება თუ გვაქვს საქმე იმასთან, რომ გასაგებია თუ რატომ არ გამოთქვამენ კომპანიები სრულს დაასრულონ ამ ბაზის. სავარაუდოდ 4 მილიონი რაც არის, 4 მილიონს უნდა მეტია. ანუ გათვალისწინებული არ ეყოფა, იმიტომ რომ აქ მხოლოდ სანიაღვრე არხის და წყლის მიყვანის და ენერგო სისტემის გამართვას ალბათ ეს 4 მილიონი მთლიანად დაჭირდება. არ ვიცი ახლა რამდენად კომპეტენტური ვარ მე ამაზე, მაგრამ ესე ეს ფაქტის ახეზია. თუ მოძებნის მერია ესეთ კომპანიას, კარგი იქნება და თუ დაგვადგენ რა თქმა უნდა, თუ დასრულდება ჩვენ ორივე ხელით და გულთელი გულით მოვაკეთებთ. უბაზობა ორი ერქვა ჩვენს დღევანდელ პირველ ჰეშტეგს, სამს გავაკეთებთ, თუ იქნება 4-ით, თუ ამის საჭიროება გვექნება. Bye.